ამ ვიდეოში მოდი შევხედოთ კალკულუსის კუთხით იმ საკითხს თუ რატომ არა რომ მონოპოლისტისთვის, ანუ ხაზი უნდა გავუსვათ მაგას რომ მონოპოლისტისთვის თუ წრფივი არის მოთხოვნის გრაფიკი, მაშინ რა დახრილობაც ექნება ამ მოთხოვნის გრაფიკს, ორი მაგდენი დახრილობა ექნება ზღვრული შემოსავლის გრაფიკს. ხო, ეგა რაზეც ვსაუბრობდით წინა ვიდეოში, აქ არის ფასი, აქ არის რაოდენობა და აქ გვაქვს ესეთი მოთხოვნის გრაფიკი, მოდი ზუსტად სწორ ხაზს გავავლებ, აი რაღაცა ესე ავიღოთ. თქვათ ესაა ჩვენი მოთხოვნის გრაფიკი, ესე იგი, აქ გვაქვს მოთხოვნა. მოდი ახლა დავამტკიცოთ კალკულუსით ძალიან ზოგადი სახით, რომ მართლაც ასეა. ხო, ნებისმიერი შემთხვევისთვის, ანუ კონკრეტულ რიცხვებს არ გამოვიყენებთ. და მოდი გამოვსახოთ p, ანუ ფასი, როგორც ფუნქცია Q-ი, ანუ რაოდენობის. ანუ ეს რომ იყოს რაღაც ჩვეულებრივი ალგებრის გაკვეთილი, დავწერდით რომ y უდრის mx plus b, სადაც b არის აი აქ გადაკვეთის წერტილი რაცა y ღერძთან და m არის დახრილობა ამ მრუდის, ხო? უბრალოდ ამ წრფის ამ შემთხვევაში. და აქ x-ის და y-ის ნაცვლად გვაქვს q და p. შესაბამისად, ესე იგი, გამოდის რომ p უდრის m-ჯერ რაღაცა m-ჯერ, ანუ რაღაც დახრილობა არის, ხო? q და ამას დამატებული რაღაცა b, გადაკვეთის წერტილი. ახლა ეს m-ი რა არის რეალურად? m-ი დახრილობა არის იგივე რაც უბრალოდ ცვლილება y ღერძში, ანუ ამ შემთხვევაში ფასში, შეფარდებული ცვლილებასთან q-ში, ხო, ანუ x ღერძში. ესე იგი, ეს პირდაპირ არის დელტა p, დელტა q, ხო, ამათი ცვლილებების შეფარდება. ახლა, მოდი ავდგეთ და გავიხსენოთ რა არის სრული შემოსავალი. სრული შემოსავალი არის უბრალოდ რა რაოდენობასაც გაყიდი, თითოეულის ფასზე უნდა გაამრავლო, ხო? ანუ 1000 რაღაც თუ გაყიდე და თითო თუ 5 ლარი ღირს, 5000 ლარი აგიღია, ეგაა სრული შემოსავალი, ანუ ფასჯერ რაოდენობა. მაგრამ ახლა შეგვიძლია აი ეს ფასის გამოსახულება გამოვიყენოთ და პირდაპირ ჩავსვათ აი აქ, ხო? ამ ფასის ადგილას. და მაშინ რა გამოვა? მაშინ ეს იგივე იქნება რაც, ესე იგი, ფრჩხილებში გვექნება აი ეს გამოსახულება m-ჯერ q-ს plus b და ეს გამრავლებული ისევ q-ზე, ხო? ანუ ესე იგი, გამოგვივიდა რომ სრული შემოსავალი, ანუ სრული შემოსავლის გრაფიკი მინდა რომ გავაკეთო, მე აქეთ ხო როგორი იქნება. რაღაც ზოგადი სახით ოღონდ, ანუ რიცხვებზე მსჯელობის გარეშე მინდა. იქნება m-ჯერ q კვადრატი plus b-ჯერ q, გავხსენი ფრჩხილები უბრალოდ. ახლა, ჩანს აქ და ისედაც მოთხოვნაზე ვსაუბრობთ, რომ უარყოფითი დახრილობა აქვს, ხო, ამას, ამიტომ პირდაპირ შეგვიძლია ეს დაშვება გავაკეთოთ, რომ m-ი არის უარყოფითი და თუ m-ი არის უარყოფითი და მე ასეთი გამოსახულება მაქვს, ესე იგი, მაქვს პარაბოლა, რომელიც არის ამოყირავებული, ასე ვთქვათ, ბრჭყალებში, ხო? ანუ რეალურად რქებით ქვემოთ, როგორც ამბობენ ხოლმე. აქაც q არის და ანუ მაქსიმუმი გააჩნია. და აი ახლა აქ უკვე შემოდის კალკულუსი, იმიტომ რომ თუ მაინტერესებს როგორი არის ნებისმიერ წერტილში ზღვრული შემოსავალი ნებისმიერ წერტილში წარმოადგენს სრული შემოსავლის გრაფიკის მხებს. ანუ მაგალითად, ამ წერტილში ზღვრული შემოსავალი არის აი ესეთი მხები. ამ წერტილში ზღვრული შემოსავალი თუ მინდა დავთვალო, არის აი ეს მხები. ანუ მხები უნდა დავთვალო რეალურად. და მხები ამ დროს არის პირდაპირ წარმოებული. ანუ რეალურად ეს უკვე კალკულუსის ნაწილი არის. მე შემიძლია ავდგე და გავაწარმოო სრული შემოსავლის აი ეს გამოსახულება, აი ეს ფუნქცია და ეს წარმოებული მომცემს მხებს ნებისმიერი წერტილისთვის ანუ მოდი ასე ვიტყვი. ნებისმიერი წერტილისთვის მხები როგორ ვიპოვო, მაგ გამოსახულებას მომცემს. და მე მაგ წერტილს როცა ავირჩევ, პირდაპირ მივიღებ მნიშვნელობას, ხო? ანუ q არის ცვლადი აქ, ხო? ესე იგი, მე შემიძლია დავთვალო პირდაპირ, ანუ უკვე დელტას ნაცვლად d ავიღე, ანუ უსასრულოდ მცირე ცვლილება არის ეს და ესა მთელი იდეა კალკულუსის, ხო? წარმოებული არის ეს და წარმოებული როგორ მუშაობს? m-ი არის მუდმივი, q არის ცვლადი, q კვადრატის წარმოებულია 2q, ესე იგი, ორჯერ m-ჯერ q და ამას დამატებული b მუდმივია, q-ს წარმოებული არის 1, დამატებული b. ესე იგი, ზღვრული შემოსავალი არის აი ეს. და თუ დავუკვირდებით y ღერძის გადაკვეთის წერტილი იგივეა, რაც მოთხოვნის მრუდისთვის, ესე იგი, აქ დაიწყება ეგეც და დახრილობა არის ორჯერ მეტი. ანუ მართლაც გამოდგა
რომ ორჯერ მეტი დახრილობა ექნება, დაიწყება იგივე წერტილში და აი ასეთი იქნება ზღვრული შემოსავლის მრუდი, ისევ მონოპოლისტის შემთხვევაში, როცა გვაქვს საუბარი. ანუ ესე იგი, რაც ვახსენეთ აქამდე, რომ შეგვიძლია განვაზოგადოთ, რომ მონოპოლისტის შემთხვევაში თუ გვაქვს წრფივი მოთხოვნის მრუდი, მაშინ ზღვრული შემოსავლის მრუდი იქნება ასევე წრფე რეალურად და დახრილობა ექნება ორჯერ მეტი, ვიდრე მოთხოვნის მრუდს.